Ecoturismi არის ტყის ბუნებრივად დათვალიერების, ტყის სიღრმეებში შესვლის და ბევრი რამის ნახვის საშუალება. Ჩვენ ახლა მოვედით ბორჯომის პლატოზე. Ეს არის ის ტერიტორია, სადაც უკვე მოწყობილია საკემპინგე და საპიკნიკე ადგილი. Თქვენ აქ ხედავთ მოწყობილ კოცონის დასანთებ სპეციალურ ადგილს. Ასევე არის საპიკნიკე მაგი და საშხაპე და ეს ადგილი უკვე საკმაოდ პოპულარულია ტურისტებისთვის. Აი ახლა ჩვენ მივალთ ადგილზე, სადაც აგეგმილია ზიპლაინის გაკეთება. Დაახლოებით 400 მეტრის სიგრძის ზიპლაინი და გადაუფრენს კლიანად ბორჯომის პარკს და ას რომ სადაც იშლება ულამაზესი ხეთი. ახლა მივდივართ სოფელ ტიმოთის უბანში, სადაც არის გამოქვაბულები. Ამ ლოკაციის განვითარება შესაძლებელია როგორც ბავშვებისთვის, ასევე მოზრდილი ტურისტებისთვის. ასევე აქ მდებარეობს თამარის დროინდელი მე-12 საუკუნის უძველესი მონასტერი. Საგზადი სოფელ დაბაძველში, სადაც არის ორი ულამაზესი ტბა, წეროს ტბა და კახისის ტბა. ეს არის განსაკუთრებულად ლამაზი ადგილი. იქნება სპეციალურად მოწყობილი საკარვი ადგილები, საპიკნიკი ადგილები. ტყეების რეკრეაციული განვითარების პროექტი გეგმა ბორჯომის მუნიციპალიტეტისთვის მომზადდა გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ბიოფინის პროექტის ფარგლებში და ეს იყო ფაქტიურად პირველი ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა მრავალმიზნობრივი ტყისარგებლობის დანერგვისკენ ქვეყანაში. ჩდება არამხოლოდ სამუშაო ადგილები ადგილზე, არამხოლოდ დამატებით შემოსავლის წყარო, არამედ იცვლება ცნობიერებაც და იზრდება ინტერესი იმისთვის, რომ კიდევ უფრო კარგად შევძლოთ ამ ტყეების მოვლა და შენარჩუნება.